გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ანდრუკა გეიმერ და დღეს თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა ვითამაშოთ სლიზერიო, აგარიო და ვორმაქსიო. მაგალითად, შევედით რომელიმე ბრაუზერში. მე შევალ ოპერაში, თქვენ თუ გინდათ შედით Google-ში, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვეულებრივად ჩავწერთ. ჩავწერთ. W O R M A X I O. ჩაწერთ vormax.io, vormax.io. დავაწყებუნებთ. ცოტა ხნით დაველოდოთ. აჰა, ჩვეულებრივად ჩაერთვება vormax.io. არქ ჩაერთვება. შემდეგ დავაჭიროთ იგრატ, უადვილესია, მათ დანარჩენს კოდთან მიხვდებით და თამაში ჩართულია. ახლა კი გასწავლით როგორ უნდა გადმოვწეროთ vormax.io. Vormax, ანუ წავიდა. ო არა. ორ ორ մ აქ იო, აი რა წერია. Vormax.io скачать. დავაჭერთ ამას. Vormax.io скачать. ჩაგვერთავს Google-ის. შევდივართ პირველში. აი აქ Vormax.io 1 და 6 და Android-ში არ გვინდა Vormax Android-შია ყველა. კარგით მეგობრებო, არა უშავს. თუ Android-შია ეს დიდი არაფერი არ არის, ანუ კომპიუტერში ვერ გადმოვიწერთ, მაგრამ მე თქვენ ხომ გაჩვენებთ, რომ შეგვიძლია გადმოწერის გარეშე ვითამაშოთ Vormax-io, მაგრამ თუ გინდათ აგარიო მაინდა-მაინც Vormax-io მაინდა-მაინც გადმოწეროთ, მაშინ უნდა გადმოწეროთ დამატებით ინფორმაციას გეტყვით BlueStack. ჩაწერეთ BlueStack დობლოად, დოწნოლოად გადმოწერა და გადმოწერეთ, დააინსტალირეთ, უადვილესია ყველაფერი და რეგისტრირდით და გადმოწერეთ ტელეფონის თამაშები, ესა რა ქვია, კომპიუტერში Vormax-io, Clash of Clans, Clash of Royale და სხვადასხვა, მაგალითად Slither.io-ც. კარგით. ახლა როგორ მოვიქცეთ? ახლა ვნახოთ როგორ უნდა ვითამაშოთ Slither.io. ალბათ გაცნობთ Slither.io, იგივე არის როგორც Vormax.io, ოღონ არის გველები, Vormax.io არის მატლები თუ რა ვიცი მე, ვინც გამოიგონა რა არის ეს რა. ასე რომ ი ვ ე რ Slither წერტილი i o Slither io. დავაჭიროთ enter-ს. და დავუცადოთ. აჰა. ჩაერთვა ჩვენი Slither.io. შეგვიძლია დავაწეროთ ჩვენი სახელი, nickname, რო აწერია ზემოთ სახელი და დავაჭიროთ place და ჩვენი თამაში ჩართულია. ახლა რა გვინდა? ახლა ვცადოთ თუ გადმოწერს, ანუ მე არ ვიცი თუ გადმოწერს, ერთხელ გადმოწერა YouTube-ში ვიღაცა, მე ვუყურე, მაგრამ ზუსტად არ ვიცი და Slither.io დავაწეროთ დ ო წ ნ, ანუ ვიცი ყველაფერი დარეგისტრირება, ყველაფერი ვიცი და ამიტომაც ვცდი და თუ გამოვიდა, მაშინ თქვენც ამყევი და თუ არა და მაშინ ითამაშეთ შეუძლებელად. აჰა, Android, კარგი, არ იწერს Android, ანუ ტელეფონში იწერს. ესეც როგორც გითხარით, ჩაწერეთ BlueStack-ი. გადმოიწერეთ BlueStack-ი, BlueStack-ში ჩაწერეთ Slither.io და გადმოწერთ ჩვეულებრივად კომპიუტერში. ახლა კი ვცადოთ მეგობრებო აგარიო. კარგი, ჩავწეროთ აგარიო. ა გ ა რ წერტილი იო. აგარიო. აღარ იყო.. დაწეროთ და დავგზავნოთ ცოტა ხანი. შემდეგ ვიდეოში გადავიღებ, ეცადე არ გაიცინოს. შემდეგში რა შეიძლება ამის შემდეგის შემდეგში არ ვიცი. აჰა, როგორც უყურებთ, ჩაირთოთ. ჩაირთო აგ არისო. აგ არისო. მოიცა ცოტა ხნით დავუცადოთ. აჰა, ისევ აქაც. ბოდიშ გიხდით მეგობრებო. ბოდიშ გიხდით. აჰა, გავაგრძელებთ მეგობრებო. ჩავწერთ აქ nickname, ანუ ზედმეტსახელი. ნუ თუ გინდა არ ჩაწერთ რა, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. დავაჭერთ play as guest და დაიწყება თამაში. კარგით. ახლა ისევ ვცადოთ. აჰა, დამავიწყდა ერთი რაღაცა. მოიცადეთ მეგობრებო. ერთი წუთით მეგობრებო, ძალიან მიჭედავს. ჩავწეროთ ორი წამით აგ არისო და რაღაცას გასწავლით, დავაწერეთ აგ არ. აჰა, პირველივე. აგ არისო და რაღაცა მინდა გასწავლოთ. ცოტა ხნით დავუცადოთ. ხო, ჩაირთო, მოიცადეთ. რაღაცა წავიკითხე სკინო, ასე ეწერა და რაღაც მოკარი თვალი. მოიცა ჩაირთო წესი რა და აი აგ რა იტვირთება და სკინს მოვკარი აქ სკინ და მე მგონი შეგიძლია იყო ლურჯი ფერი. მოიცა რაღაცა მაგარი იყო აქ. და მე მგონი შენი ფოტოს დაყენებაც შეგიძლია. სკინ, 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 სად არის სკინი? მოდი აქ შევიდეთ, ვცადოთ. აუ, ამან რა ჩავართო? Windows მეგობრებო გადასაყენებელი და ბოდიშით რა, დიდი ბოდიშით. კარგით, მეგობრებო, არა უშავს. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით, ალბათ ისწავლეთ როგორ უნდა ჩავთოთ ეს თამაშები ჩვეულებრივ ინტერნეტში. ერთად ვცადეთ ყველაფერი, იწერება თუ არა, მივხვდით რომ არ იწერება, Android-ში უნდა გადმოიწერო, ანუ ტელეფონში. ისიც მოგახსენეთ, რომ თუ მაინც და მაინც გადმოწერა გინდათ, გადმოიწერეთ BlueStack-იდან. აი, ასეთი პროგრამაა რაღაც, აი აგე რა. და დალაიქეთ ეს ვიდეო. დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. გთხოვთ, უნდა ღალატებთ. მე სხვა ვიდეოებში, ჩემ სხვა ვიდეოებში მიდვია მაგალითად როგორ უნდა როგორ გავიგოთ გაგვიქაჩავს თუ არა კომპიუტერი რაიმეს გადმოწერისას და ასეთი რაღაცეები რა. კარგით მეგობრებო. ჩემი სახელია ანრი, იუთუბზე მაწერია ანდრუკა გეიმერი. კარგით მეგობრებო, მე დღეს თქვენ ამით დაგემშვიდობებით და კარგად ბრძანდებოდეთ.